ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისმგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გავათობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ვეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. ვასილ ივანოვ-ჩიკოვანი. მოამბე. ყოველდღე 18 საათზე. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 18 საათზე. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. საზეიმო ღვთისმსახურება სვეტიცხოველში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 42 წელი გავიდა. ქრისტიანული სამყაროს ნაწილი ქრისტეს შობას ზეიმობს. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანასთან ერთად 25 დეკემბერს საქართველოში მცხოვრები ქრისტიანების ნაწილიც აღნიშნავს. ატენის ხეობაში ხანძრის ქრობის პროცესი გრძელდება, რა ვითარებაა სტიქიის ზონაში. როგორ უნდა აღმოიფხვრას არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების პროცესში არსებული ხარვეზები და გაძლიერდეს სკოლებში ბავშვთა ფიზიკური და ფსიქოლოგიური დაცვის მექანიზმები. საკითხზე მთავრობის ადმინისტრაციაში უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე მსჯელობენ. ეს ის ჯგუფია, რომელიც 15 წლის ლუკას სირაძის ტრაგიკული დაღუპვის შემდეგ პრემიერ-მინისტრის დავალებით შეიქმნა. მთავრობის ადმინისტრაციაში ლიკა ალელიშვილი მუშაობს, დეტალებით მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ლიკა, თუ გაკეთდა განცხადებები ამ შეხვედრის დაწყებამდე? ვასილ, შეხვედრის დაწყებამდე გაკეთდა სულ რაღაც ორი განცხადება. ჩვენ ვესაუბრეთ განათლების მინისტრის მოადგილეს, რომელიც ამბობს, რომ უწყებაში შემუშავდა კონკრეტული პრობლემები, ჩამოიწერა ეს პრობლემები და ამ პრობლემების გადაჭრის გზებზე კონკრეტული გეგმა შეიმუშავა განათლების სამინისტრომ, რომელსაც დღეს მინისტრის მოადგილე წარმოადგენს. სწორედ შეხვედრაზე განათლების მინისტრის მოადგილე ჟურნალისტებთან საუბრისას ასევე ამბობს, რომ მანდატური სამსახური არ შევა კერძო სკოლებში, თუმცა კერძო სკოლებს აქვთ ვალდებულება იმისა, რომ ყავდეთ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები და განათლების მინისტრის მოადგილის ინფორმაციით უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ამ პირების გადამზადება მოხდება, რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებიც ასევე ესწრებიან უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის შეხვედრას. მესამე სექტორის წარმომადგენლები ჟურნალისტებთან საუბრისას ამბობენ, რომ თითქმის ყველა უწყებაში არსებობს სისტემური პრობლემა, რომელსაც სჭირდება მოგვარება და ისინი ფიქრობენ, რომ დღეს სამინისტროების წარმომადგენლები წარმოადგენენ სწორედ პრობლემების მოგვარების გეგმებს და არასამთავრობო ორგანიზაციების წევრების განცხადებით მათ აქვთ კონკრეტული ხედვები, რომლებსაც ისინი უწყებების წარმომადგენლებს დღეს გაუზიარებენ. მოვისმენთ, რას აპირებენ, მივხვდებით პრინციპში, გააზრებული აქვს თუ არა როგორ კრიზისშია სისტემა და შემოთავაზებული ცვლილებები, რომელიც უწყებებს ცალ-ცალკე უნდა ჰქონდეთ მომზადებული, შევძლებთ შევაფასოთ, რომ ამ ცვლილებებიდან გამომდინარე ნამდვილად მოხდება თუ არა სისტემის გაჯანსაღება. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი მხრივ ჩვენი გამოცდილებიდან და მუშაობიდან გამომდინარე გვაქვს ჩვენი ხედვა. იქნება აქცენტი გაკეთებული ბავშვის ფიზიკურ უსაფრთხოებაზე, ფსიქოლოგიურ უსაფრთხოებაზე, პრევენციაზე, ასევე გვექნება საუბარი უწყებათა შორის თანამშრომლობაზე და პრეზენტაციის შემდეგ ჩვენც მოვისმენთ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების კომენტარებს, რაც ასევე იქნება ასახული სამომავლო დოკუმენტში. უწყებათა შორისი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა დღეს მეორედ იმართება. ამ ჯგუფში შედიან როგორც სამინისტროების წარმომადგენლები, მინისტრების მოადგილეები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები. შეხვედრა, როგორც გითხარით, ცოტა ხნის წინ დაიწყო და ჩვენ ჟურნალისტები ველოდებით მეტი დეტალის გასაგებად უკვე შეხვედრის დასრულებას.
მადლობა მთავრობის ადმინისტრაციიდან ლიკა ალელიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 42 წელი შესრულდა. თარიღისადმი მიძღვნილი სადღესასწაულო ლიტურგია სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში ჩატარდა. წირვა ილია მეორე მოსაყდრესთან და სხვადასხვა ეპარქიის მღვდელ მთავრებთან ერთად აღავლიდა. ლიტურგია სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში მრევლთან ერთად ხელისუფლების პირველი პირები და მმართველი პარტიის თავმჯდომარე დაესწრო. მოგეხსენებათ როგორი რთული იყო ეს 42 წელი. როგორი განსაცდელი ჰქონდა ჩვენს ქვეყანას რამდენიმე წლის წინ თუ გნებავთ და 42 წლის განმავლობაში უამრავი გამოწვევა და განსაცდელი გადაეტანა ჩვენმა ქვეყანამ. უდიდესია ჩვენი დედა ეკლესიის წვლილი და მისი უწმინდესობის პატრიარქის წვლილი იმ დაბნეულობის დროს, როდესაც აბსოლუტურად საჭიროებდა ერის სწორებას და ძალიან ხშირად ყველაზე დიდი საყრდენი და სწორებას სწორედ ეკლესია და მისი უწმინდესობა გახლავთ. ჩვენ შეუძლებელია გადავაფასოთ პატრიარქის ღვაწლი ქვეყნის წინაშე. შეუძლებელია შევაფასოთ მისი ღვაწლი ეკლესიების მშენებლობაში. შეუძლებელია შევაფასოთ მისი ღვაწლი საგანმანათლებლო მიმართულებით და შეუძლებელია შევაფასოთ მისი ღვაწლი ქვეყანაში სიმშვიდის და მშვიდობის, რაც მთავარია შენარჩუნების საქმეში. კათოლიკოს პატრიარქი დღეს ამ მრავალწლიანი ღვაწლით არის ჩვენ წინაშე და მე მინდა თავდაბლად მას მიულოცო და უსურვო დღეგრძელობა. მე მადლობელი ვარ ღვთისა და ჩვენი ერისა, რომ მომეცა საშუალება შემესრულა ეს საქმე. ჩვენი ერი ღვთისაგან დაჯილდოებულია სიყვარულით და ამ სიყვარულს უნდა გაუფრთხილდეთ. სიყვარულზე სიძულვილით არ უნდა უპასუხოთ. დალოცვილი იყავით. მადლობელი ვარ თქვენი სიყვარულისა. ქრისტიანული სამყაროს ნაწილი დღეს ქრისტესშობის დღესასწაულს ზეიმობს. რომის პაპმა ვატიკანში ქრისტესშობის დღესასწაულთან დაკავშირებულ ტრადიციულ მიმართვაში განსაცდელში მყოფ ადამიანებზე და ერებზე გაამახვილა ყურადღება, რომლებიც იტანჯებიან. რომის პაპამ მსოფლიოში მშვიდობისთვის ილოცა. ადამიანთა გულებში სიბნელია, თუმცა ქრისტეს ნათელი მაინც დიდებულია, განაცხადა პაპმა. მიმართვაში პონტიფიკოსმა ისაუბრა კონფლიქტურ რეგიონებზე და დაპირისპირებულ მხარეებს მშვიდობისკენ მოუწოდა. პაპმა ახლო აღმოსავლეთზე, წმინდა მიწაზე, სირიაზე, ლიბანზე, იემენზე, ერაყზე, ვენესუელასა და უკრაინაზე ილაპარაკა. საშობაო ღვთისმსახურება ჩატარდა იერუსალიმში. ბეთლემში ათასობით პილიგრიმი შეიკრიბა. მესააღავლინა იერუსალიმის ლათინური აღმსარებლობის პატრიარქმა. სადღესასწაულო მსახურებას ქრისტესშობის ტაძარში პალესტინის ლიდერი მაჰმუდ აბასიც დაესწრო. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანასთან ერთად ქრისტესშობა გუშინ გვიან ღამით საქართველოში მოქმედმა რელიგიურმა კონფესიებმაც აღნიშნეს. ღვთისმშობლის ზეცა დაყვანების კათოლიკურ საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო მესას ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო გაუძღვა. ლიტურგიის დასრულების შემდეგ კი მრევლმა ტაძრის ეზოში გადაინაცვლა და ერთმანეთს ქრისტესშობა მიულოცა. შობის დღესასწაული იზეიმეს ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიაში, სადაც ღვთისმსახურება ღამის 12 საათზე დაიწყო. საშობაო საგალობლებისა და მუსიკალური წარმოდგენით შეხვდნენ შობის შემოგზანება სახარების რწმენის ეკლესიაში. მიუხედავად იმისა, როდის დღესასწაულობენ შობას კალენდრის რომელ ნაწილში, მთავარია, რომ ადამიანებს უხაროდეთ სიკეთის, სინათლის, სიყვარულის დაბადება ამ სამყაროში. არის ყველაზე დიდი მოვლენა, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია გავიგო, როგორ არის დიდი ღმერთის სიყვარული კაცობრიობის მიმართ. იესო დაიბადა და დაიბადა ჩვენი ქსნისათვის. ჩვენ ვამბობთ საერთოდ მილოსტვაში ბედნიერის შობა გილოსტ. ბედნიერი არის მნიშვნელოვანი სიტყვა, ვინაიდან ყველაფერი მოდის ბედნიერებისგან. ბიბლია ამბობს, რომ იესო ქრისტეს შობით მოგვენიჭა ყველა ჩვენთაგან სიცოცხლე და ის შობა, რომელიც ჩვენი სულიერი კაცის გაცოცხლება არის და რომლის მიღებითაც ჩვენ ღებულობთ მარადიულ სიცოცხლეს. ასე რომ მთელ საქართველოს გილოცავთ ქრისტეს ბრწყინვალე შობას. განხეთქილება საქართველოს მუსლიმთა სამმართველოში. ახალი მუფთის ადამ შანთიძის არჩევის შემდეგ სამუფთო პროტესტის ნიშნად 4 თანამშრომელმა დატოვა. მუფთის მრჩეველმა თემურ გორგაძემ, პრესამსახურის უფროსმა ოთარ ნადირაძემ, სამუფთოს გამომცემლობის ხელმძღვანელმა გელა გოგიდიძემ, განათლებისა და ფეტვის განყოფილების უფროსმა რეზო მიქელაძემ, მუფთის უკვე ყოფილმა მრჩეველმა და განათლების განყოფილების ყოფილმა უფროსმა რეზო მიქელაძემ ჟურნალისტებთან განაცხადეს, რომ ადამ შანთიძე დანიშნულია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ და ის ვერ გამოხატავს მუსლიმთა ინტერესებს.
ინტერესებს. სწორედ ამან განაპირობა მათი პროტესტი. ბრალდებას უარყოფენ როგორც ყოფილი, ასევე ახლად არჩეული მუფტი. დღეს ადამ შანტიძე საქართველოს მუფტად მუსლიმთა საბჭომ 19 წევრიდან 12-ის მხარდაჭერით აირჩია. ძირითად პრიორიტეტად რა თქმა უნდა მე განათლებას ვისახავ. განათლების დარგში ჩვენ გადავდგავთ საკმაოდ პროგრესულ ნაბიჯებს ღმერთის სახმარებით. იცით რომ ბათუმის მეჩეთი ასევე არის გამოწვევა. მინდა გითხრათ რომ იქ უკვე ფაქტიურად ლოცულობს ხალხი, ლოცვა აღევლინება და სჭირდება შენობის საჭირო არის შენობის გაკეთება. თქვენ ახლა როდესაც მუხტს ვადაგასტის და არჩევნებს ვერ ატარებ რომ სხვა კანდიდატი ნახო ეს რა შეიძლება იყოს და სხვათა შორის აღნიშნული მუფტი წეღან გავიგონე რომ საზღვარგარეთ ვიყავიო გადამოწმებადი ინფორმაციაა არასდროს საზღვარგარეთ არ იყო თქვენ ახევარია საქართველოსია და თქვენ ახევარია სუსი არ გქონს რომ ახალი მუფტი ვინ დაენიშნა არავის სუსის თანამშრომელს არ დაურეკია ეს არის ჩვენი მდივანი თბილისში კოკა ცენტრალურ მდივანია ცენტრალურ ოფისში თბილისში რომელმაც იმან დაურეკა ყველა საბჭოს წევრებს რომ ტარდებოდა დღეისთვის უნდა ჩატარებული იყოს 3 საათი. რუსეთის ფედერაციასთან მოლაპარაკების მაღალ პოლიტიკურ დონეზე აყვანის აუცილებლობაზე ლაპარაკობს საქართველოს პრეზიდენტი. განცხადება ამის შესახებ სახელმწიფოს მეთაურმა საქართველოს პირველი არხისთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს-რუსეთის ურთიერთობაზე ილაპარაკა და აღნიშნა, რომ მოლაპარაკებების არსებული ფორმატი უფრო მაღალ პოლიტიკურ დონეზე უნდა ავიდეს. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ სასურველია ქვეყანას რუსეთთან სხვა ფორმატებშიც ჰქონდეს დიალოგის საშუალება და ამის აუცილებლობა ვაჟა გაფრინდაშვილის მდგომარეობა მას ნაკლად დაანახა. დიალოგი დათმობას არ ნიშნავს, ასეთია სალომე მეზურაბიშვილის პოზიცია. პარტიულად მიიღო ის. ძალიან კარგად ვხედავთ ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის საქმის ირგვლივ თუ რამდენად ეს ტექნიკური ფორმატები არაფრის მომცემი არ არის. შედეგიანი არ არის, იმიტომ რომ ნათელი არის რომ ბიუროკრატები ამ შემთხვევაში ვერ იღებენ იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, რასაც ველოდებით. და ჩვენ ვართ სადღაც გაჩხერილი ამ ტექნიკურ ფორმატებში, რომელსაც ვაგრძელებთ, მაგრამ არ იცვლება არაფერი. მე მოვითხოვე პირველივე დღიდან, რომ ვიმუშაოთ იმისკენ, რომ პოლიტიკური მასშტაბი მივცეთ, დაუბრუნოთ, იმიტომ რეალურად ჟენევა დასაწყისში იყო პოლიტიკურ დონეზე და შემდეგ ჩამოვიდა ამ ტექნიკურ დონეზე. თუ საშუალება იქნება, რომ იყოს ნორმანდიის ტიპის ფორმატი, სადაც საქართველოს თავის პარტნიორებთან ერთად, იმიტომ მარტო მოლაპარაკებების ძალა ჩვენ არ გაგვაჩნია. შედეგიანი რო იყოს მოლაპარაკებება, ვერ უნდა იყო იმ არათანასწორ მდგომარეობაში, რომელიც იქნება მაშინ ჩვენი მდგომარეობა. საქართველოს პრეზიდენტის ამ განცხადებებს დღეს გამოხმაურებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. მეც ბევრი რამე მირჩევნია და მეც მირჩევნია რომ ჟენევას აქამდე გადაიწყვიტა დევნილების დაბრუნების საკითხი, მაგრამ პასუხისმგებლობა პრეზიდენტის არის ის, რომ გაუფრთხილდეს არსებულ ერთადერთ ფორმატს და საკუთარი განცხადებებით არ შეუქმნას საფუძველი და არ შეუქმნას პრეტექსტი რუსებს და სეპარატისტებს იმისთვის, რომ მათ დატოვონ ჟენევის ფორმატი და თქვან, რომ აი თვითონ საქართველოს კი უკმაყოფილოა ჟენევის ფორმატით და მოითხოვს ჟენევის ფორმატის გადახედვას და შესვლას. თუ რეალურად უნდა ქალბატონ სალომეს ან ამ ხელისუფლებაში ვინმეს, რომ დაიწყოს რუსულ-ქართულ ურთიერთობებში ახალი ეტაპი, ამას სჭირდება პირდაპირი დიალოგისათვის მზაობა. დიახ, დიალოგი არ ნიშნავს დათმობას. დიახ, დიალოგი არ ნიშნავს საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებზე უარისთქმას და არ საუბარი დიალოგზე უარისთქმა, რაღაცა ფორმატების გამოგონება, რომელიც წინასწარ ვიცით, რომ რუსეთისგან უარყოფილი იქნება, ეს ნიშნავს დათმობას, ჩართულობა, საერთაშორისო ყურადღება, კონცენტრაცია საქართველოსზე ჟენევის ფუნქციაა და ამ ფუნქციას კარგად ასრულებს. მაგრამ რასაკვირველია უფრო ეფექტური იქნებოდა ის, რომ საქართველოს მხარდაჭერილი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან იჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან უკვე უფრო დახვეწილ ფორმატში და კონკრეტული ამოცანების წინაშე იდგას.
ოპოზიციის პოლიტიკური დევნის ფაქტების შემსწავლელი ინტერპარტიული კომისიის წევრების განცხადებით პოლიტიკური დევნის მსხვერპლთა სია 8 იანვარს გამოქვეყნდება. გადაწყვეტილება ლეიბორისტული პარტიის ოფისში გამართული სხდომის შემდეგ გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლებმა მიიღეს. მათი განცხადებით შეხვედრაზე შეიმუშავეს კრიტერიუმები, რომლის ფარგლებშიც დაკომპლექტდება ეს სია მსხვერპლების გარდა. მათი განცხადებით მოხდება ეგრეთ წოდებული შემსრულებლებისა და გადაწყვეტილებების მიმღებთა სიის ფორმირებაც, რომელიც საბოლოოდ საერთაშორისო პარტნიორებს გაიგზავნა. Თაწყის წესრიგად ვიღებთ 20 ივნისის გავრილობის ღამეს და მის შემდგომ მოვლენებს. ამის მიხედვით მოხდება შემდეგ როგორც მსხვერპლთა სიის შედგენა, ასევე ჯალათების სიის შედგენა, რომლებშიც იქნებიან მოძალადეები, პროკურორები, მოსამართლეები, პოლიციელები და ასე შემდეგ. 8 იანვარს გახდება საჯარო პირველადი სია პოლიტიკური დევნის ობიექტებისა და უკანონო ბრძანებების შემსრულებელ გამცემების, ანუ ჯალათების უხეშად რო ვთქვათ. 220-ზე მეტი ადამიანი გახდა სულ მცირე უკანონო პოლიტიკური ნიშნის დაკავების მსხვერპლი. ჩვენ გვინდა რომ ევროსაბჭოს სპეციალური სტანდარტების მიხედვით დავხვეწოთ თითოეულ ფაქტთან დაკავშირებული ინფორმაცია და ჩვენ მივახცევთ იმას, რომ მათ წინააღმდეგ იქნეს საერთაშორისო სანქციები შემოღებული, როგორც ფინანსური, ასევე გადაადგილების შეზღუდვის თვალსაჩინო. არასერიოზულობის ხარისხზე გაღიმებაც კი შეიძლება. არ შეიძლება ასეთ სიებზე სერიოზულად ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ისინი ცდილობენ რომ დილიდან შემოგთავაზონ თქვენ ჟურნალისტებს და შემდეგ თქვენი გავლით საზოგადოებას ახალი დღის წესრიგი, რომელსაც საფუძვლად ერთი რამ უდევს მხოლოდ ტყუილი. სანქციების დაწესება არის ნაცმოძრაობის ოცნება და ქართული საზოგადოების ოცნება არის ქვეყნის განვითარება და ქვეყანა ტყუილებზე არ ვითარდება. ტყუილები რისი საფუძველიც არის, ეს დღის წესრიგს რეალურად ვერ შექმნის. ეს შექმნის მედია სივრცეში, გარკვეულ მედიებში უფრო მეტად, გარკვეულში უფრო ნაკლებად რაღაცა დღის წესრიგს, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდება ისეთივე ტყუილი, როგორც 85 თუ 87 კაციანი პოლიტპატიმრების სია, საიდანაც უდიდესი უმრავლესობა საერთოდ არ იყო პატიმრობაში. ეს საკითხი სერიოზულ კომენტარს ჩემი მხრიდან არ საჭიროებს, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას და მის დანაყოფებს, რა თქმა უნდა, შავსიაში ვყავართ ყველა, ვინც მათთან არგუმენტირებულად იბრძვის და ვინც ისინი დაამარცხა 2012 წელს და ალბათ კიდევ მეორე შავსიას გააკეთებენ ჩვენთვის, მათთვის, ვინც მათ კიდევ დაამარცხებთ 2020 წელს. ამიტომ მოამზადონ ფურცელი და კალამი, იმიტომ რომ ბევრი შავსიის დაწერა მოუწევთ გაისადაც. დედაქალაქის მერი მშრალხისა და ზაარბრუკენის ხიდზე დაგებული გზის საფარის ხარისხით უკმაყოფილოა, როგორც მან მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. კომპანიამ გზა უხარისხოდ დააგო, შესაბამისად აღნიშნული სამუშაოების ჩატარება ხელახლა საკუთარი ხარჯებით მოუწევთ. გზის საფარის დაგების სამუშაოებს სამხანაგობა დაგი და კონსტრაქშენ სერვისის კონტრაქტორი კომპანია GRD ასრულებდნენ, როგორც კომპანიის დირექტორმა საქართველოს პირველ არხს განუცხადა. პროექტი ყველა სტანდარტის დაცვით არის შესრულებული, თავის დროზე გამოვლენილი ხარვეზები კი გამოსწორებულია, თუმცა თუ ლაბორატორიული დასკვნა მათ სხვა ხარვეზებზეც მიუთითებს, ისინი მზად არიან სამუშაოები ხელახლა ჩაატარონ. პირველადი ჯანდაცვის მიმართულებით 2020 წელს ჯანდაცვის სამინისტრო ახალი ინიციატივების განხორციელებას გეგმავს. დაგეგმილ რეფორმაზე პრეზენტაცია მინისტრმა, მისმა მოადგილემ და სამედიცინო სფეროს რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელმა წარადგინეს. პროგრამის მიხედვით უნდა დაინერგოს ტელემედიცინა, რაც მომსახურების ხარისხს გააუმჯობესებს, ასევე დაგეგმილია 400-მდე ახალი ამბულატორიის გახსნა და ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარება. ანგარიშის მიხედვით პრიორიტეტია პირველადი ჯანდაცვა სოფლად, რაც გულისხმობს აუცილებელი მედიკამენტებით აღჭურვა, სამედიცინო ნარჩენების მართვას, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებასა და მედიკოსების სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. თბილისში ბუნებრივი აირის სამოხმარებლო ტარიფი თითქმის უცვლელი დარჩა. სემეკმა ახალი განაკვეთი დღეს დაადგინა. ტარიფი 2000-ი თეთრით შემცირდა. კომისიამ ბუნებრივი აირის სამოხმარებლო ღირებულება მომდევნო 3 წლისთვის განსაზღვრა, რაც შეეხება რეგიონებს. სემეკი გაზგმომარაგებელი კომპანია სოკარის ტარიფს 2 დღეში დაადგეს. საქალაქო სასამართლოში დავით სარალიძის ჯგუფურად დამამძიმებელ გარემოებაში განზრახველობისთვის ბრალდებული მიხეილ კალანდიას საქმის არსებითი განხილვა გრძელდება. სხდომაზე ბრალდების მხარის 9 მოწმე დაიკითხა. ბრალდების მხარის განცხადებით დაიკითხნენ ექსპერტები, რომლებმაც დაადასტურეს მათ მიერ ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნები. დაცვის მხარის განმარტებით დაკითხულმა მოწმეებმა სასამართლოს მნიშვნელოვანი ინფორმაცია ვერ მიაწოდეს. ადვოკატის განმარტებით მოწმეების ჩვენებები მიხეილ კალანდიას ბრალეულობას ვერ ადასტურებს.
21 ივნისის აქციებზე ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ბრალდებით დაკავებული ბესიკ თამლიანის, ზურაბ ბუდაღაშვილისა და კიდევ ორი ბრალდებულის პროცესი გაიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოში. სხდომაზე ბრალდების მხარის 3 მოწმე დაიკითხა. პროკურორის განცხადებით მოწმეების სამართალდამცველები არიან, რომლებმაც აქციის დროს სხვადასხვა დაზიანება მიიღეს. დაცვის მხარის განცხადებით მოწმეებმა მიიღეს დაზიანებები, თუმცა ისინი ადასტურებენ, რომ ეს დაზიანებები მათთვის ბრალდებულებს არ მიუყენებიათ. ისნის რაიონის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატის ილია ჯიშკარიანის ბრალდების საქმეზე პროცესი გაიმართა საქალაქო სასამართლოში. სხდომაზე მხარეები შესავალი სიტყვით წარსდნენ და საქმეში არსებულ მტკიცებულებებზე ილაპარაკეს. ბრალდებულის ადვოკატმა შუამდგომლობა დააყენა და საქმეზე ექსპერტიზის დასკვნის დართვა მოითხოვა. როგორც მარიამ კუბლაშვილი ამბობს, თამთა თოდაძისა და მისი დედის ჩვენებები იდენტურია, მოსამართლემ უფლებადამცველი შუამდგომლობა დააკმაყოფილა. ისნის რაიონის საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატი ილია ჯიშკარიანს 2019 წლის 30 სექტემბერს მისი წარმომადგენლობითი ბიუროს სპეციალისტის თამთა თოდაძის მიმართ განხორციელებული სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედებისა და ცემის ფაქტზე წარედგინა ბრალი. მას ახვითის ღონისძიების სახით 10,000 ლარიანი გირაო შეეფარდა, მას ასევე აკრძალული აქვს კომუნიკაცია საქმეზე მოწმის სახით დასაკითხ თანამშრომლებთან. საპროტესტო აქცია გამართეს დიდ დიღომში სამშენებლო კომპანია დელუქს დეველოპმენტის მენაშენეებმა. მოქალაქეები ამბობენ, რომ ისინი ვერ იღებენ კუთვნილ ბინებს და კომპანიის მხრიდან ადგილი აქვს თაღლითურ სქემას. მენაშენეთა ნაწილის ადვოკატის განცხადებით, დაზარალებულებს შიდა ხელშეკრულებები აქვთ გაფორმებული, კომპანია კი აღებულ ვალდებულებებს არ ასრულებს. მენაშენეთა ნაწილის მტკიცებით, ფართებს, რომლებიც ხელშეკრულებით მათი საკუთრებაა, საჯარო რეესტში სხვა მესაკუთრე ყავს. აქციის მონაწილეების ინფორმაციით საგამოძიებო უწყებას უკვე 100-ზე მეტმა ოჯახმა მიმართა, თუმცა დაზარალებულთა რიცხვი გაცილებით დიდია. კომპანია დელუქს დეველოპმენტში თავდაპირველად კომენტარი მედიასთან არ გაუკეთებიათ. მოგვიანებით კი კომპანიის ადვოკატმა განაცხადა, რომ ყველა მენაშენე აუცილებლად მიიღებს საკუთარ ფარდს. კომპანიის წინააღმდეგ კი მიზან მიმართული დისკრედიტაციის კამპანია მიმდინარეობს. ჩემს მარწუნეებს პრეტენზია გააჩნიათ შეპეს დელუქს დეველოპმენტის მიმართ, ვინაიდან მათ ხელშეკრულების საფუძველზე გადაუხადეს შეპეს დელუქს დეველოპმენტის თანხები, მაგრამ მათი ბინები გადაიყიდა მესამე პირებს. ჩვენ მიმართეთ პროკურატურას და მიმდინარეობს წინა საგამოძიებო მოქმედებები. გადავიხადე თანხის 1/3, ბანკმა დამიმტკიცა სესხი და როდესაც უკვე კორპუსი დასასრულს მიუახლოვდა, მოვითხოვე საკადასტრო კოდი. აღმოჩნდა, რომ ჩემი ბინა არის გასხვისებული სხვა პიროვნებაზე. საჯარო რეესტში იძებნება ეს ბინა. კომპანიის წარმომადგენლები მეუბნებიან, რომ ეს პრობლემა მოგვარდება, უკვე 4 თვე გავიდა. არანაირი პრობლემა, შედეგი 0 არის. შედგა შეხვედრა უშუალო დირექტორთან, ბატონ თორნიკე ზურაბიშვილთან. ყველა მათთვის საინტერესო კითხვაზე გაიცა ამომწურავი პასუხი და რაც მთავარია, ყველა პასუხი იყო მათთვის მისაღები. ის რომ თითქოს და გაყიდული არის ერთი და იგივე ფართი სხვადასხვა პიროვნებების მსგავსი არის სრული სიცრუე, არც ერთი საჩივარი, არც ერთი სარჩელი მსგავსი მოთხოვნით ამითითებით არ შესულა კომპანიის წინააღმდეგ. ქალაქ ფოთში თევზის სუნთან დაკავშირებით გამართული მოლაპარაკებები დასრულდა, როგორც სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა, ქარხანა, რომელშიც სანიტარული ნორმები არ იქნება მოწესრიგებული, გაჩერდება. ასევე გაჩერდება იმ ქარხნის სამუშაო პროცესი, რომლის მიზეზითაც ქალაქში თევზის უსიამოვნო სუნი კვლავაც გავრცელდება. მინისტრის თქმით, შეიქმნება საინიციატივო ჯგუფი, რომელიც აღნიშნულ პრობლემას ფოთში მონიტორინგს გაუწევს და კომუნიკაცია ექნება ხელისუფლებასთან. ხელისუფლების წევრები დღეს მოქალაქეებთან ერთად თევზის გადამამუშავებელი საწარმოების დათვალიერებასაც გეკმაყოფილებენ. ატენის ხეობაში ხანძრის ქრობის პროცესში ვერტფრენი ჩაერთო. სოფელ 40-ის მიმდებარედ მთელი ღამის განმავლობაში მეხანძრე მაშველები უწყვეტ რეჟიმში მუშაობდნენ. ვერტფრენმა მათ სპეციალური აბზების საშუალებით ხანძრის კერებთან დამატებითი წყალი აუტანა. ადგილზე დრონის საშუალებით ხდება ცეცხლის გავრცელების არეალების მონიტორინგი. სოფელ 40-ის მიმდებარედ მობილიზებულია თავდაცვის სამინისტროს მუხლუხოვანი სახანძრო ტექნიკაც. ადგილზე შექმნილია სამუშაო შტაბი. ხანძარია ასევე კასპიის რაიონის სოფელ რკონში ადგილზე მეხანძრე მაშველები მუშაობენ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ზედა ეწერში ხანძარი ლოკალიზებული ადგილზე საგანგებო სიტუაციების სამსახურის 3 ბრიგადა განაგრძობს მუშაობას. მიმდინარეობს კერების დამუშავება. ხანძრის ტერიტორია დაათვალიერა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერმა. მისი თქმით, მოსახლეობისთვის მიყენებულ ზარალის დათვლისთვის სპეციალური კომისია შეიქმნება, ასევე მერის განცხადებით შესაბამისი უწყებები შეისწავლიან ხანძრის გამოწვევ მიზეზებს. ცეცხლის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ზედა ეწერში დღის მეორე ნახევარში მინდვრებში გაჩნდა ხანძარმა ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილის თხილნარი და სასოფლო სამეურნეო სავარგულები გაანადგურა.
ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩაქვის თავში, მტირალას ეროვნულ პარკში. თვითმკვლელების განცხადებით მსუბუქი ავტომობილი ხევში 10 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. არსებული ინფორმაციით, მსუბუქ ავტომობილში ისხდნენ ახალგაზრდები, მომხდარის შედეგად დაღუპულია 5 ადამიანი. წხედრების სამაშველო სამსახურმა ხევიდან უკვე ამოასვენა და ისინი პროზექტურაში არიან გადასვენებული. თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრი განცხადებას ავრცელებს და შენობის გამაგრებითი სამუშაოების მიზეზებს განმარტავს. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის რესტავრაცია რეაბილიტაცია, რომელიც ფონდმა ქართულ განახორციელა 2015 წელს დასრულდა. რესტავრაციის შემდგომ შენობა იდეალურ მდგომარეობაში იყო. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ რუსთაველის გამზირზე გეოლოგიური ჰიდროლოგიურად არასტაბილურად ითვლება, მდებარეობს მთაწმინდის ფერდზე და მის ქვეშ გადის გრუნტის წყლები, სახელმწიფოს მხრიდან მუდმივად იმყოფება მეთვალყურეობის ქვეშ. 2017 წელს გეოლოგიური გამოკვლევებით გადამოწმდა და დადგინდა, რომ მიწის ქვეშ გრუნტის წყლებმა მიმართულება შეიცვალა, რომელსაც შესაძლოა საფრთხე შეექმნა შენობის ნაწილისთვის. ამიტომ გეოლოგიურ კვლევებზე დაყრდნობით შენობის გაძლიერებისთვის დამატებითი ღონისძიებების ჩატარება გახდა საჭირო. შესაბამისად მომზადდა შენობის კონსტრუქციული გაძლიერების პროექტი, რის საფუძველზეც დღეისთვის მიმდინარეობს შესაბამისი სამუშაოები, რაც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს პატრონაჟით ხორციელდება, ნათქვამია ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის განცხადებაში. სპეციალური პენიტენციური სამსახურის პენიტენციური დეპარტამენტის თანამშრომლებს ახალი ფორმები გადასცა იუსტიციის მინისტრმა. ღონისძიება ნომერ მერვე პენიტენციურ დაწესებულებაში გაიმართა. მინისტრის განცხადებით, უნიფორმების დეფიციტის პრობლემა აღმოფხვრილია და პენიტენციური სისტემა სრულად უზრუნველყოფილია ახალი ფორმებით. ეს ფორმა როდის დღეისათვის უკვე ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ იუსტიციის სამინისტროს სისტემაში სასჯელ აღსრულების სისტემის დაბრუნების შემდეგ წელიწადნახევრის თავზე მთლიანად პენიტენციური სისტემის თანამშრომლები აღჭურვილი არიან ახალი უნიფორმებით და ის, რასაც აუდიტის სამსახური ამ სისტემას ბევრჯერ საყვედურობდა, ეს პრობლემა არის აღმოფხვრილი. დღეს ყველას ერთნაირი ფორმა გარდა განმასხვავებელი ნიშნების, სადაც არის ესკორტი, ციხის თანამშრომელი და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგი, ეს არის საერთაშორისო სტანდარტი და ძალიან მოხარულები ვართ იმისი, რომ როგორც იქნა თანამშრომელს ექნება ნორმალური იერსახე. დაჯილდოვება პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოს სპიკერმა პარლამენტის 47 თანამშრომელს სპეციალური ჯილდოები გადასცა. საუბარია პარლამენტის აპარატის იმ თანამშრომლებზე, რომლებიც ადგილზე უკვე არანაკლებ 25 წელია მუშაობენ. 47-ვე თანამშრომელს გადაეცა ორდენი და ფულადი ჯილდო. ყველა მოწვევის პარლამენტის პირობებში. ემსახურებოდით თქვენს სახელმწიფოს, ემსახურებოდით სახელმწიფო ინსტიტუტს და ჩვენი საზოგადოების, ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს. სწორედ ამიტომ ჩვენი ინიციატივა იყო, რომ რეგლამენტში გაგვეკეთებინა სათანადო ჩანაწერი, რომლის თანახმადაც ადამიანები, ვინც 25 წელი და მეტი პერიოდის განმავლობაში ემსახურნენ წარმატებით პარლამენტს, დაჯილდოვდნენ სპეციალური ორდენით. ძალიან სასიამოვნოა, როცა ამდენი წლის განმავლობაში ერთგულად ემსახურები შენ საქმეს, სახელმწიფოს და ამას შენი ხელმძღვანელობა ხედავს, აფასებს და მადლობას გიხდის. ეს გვიჩენს უფრო მეტ мотивაციას. პირველი რესპუბლიკის მოედანზე თბილისის მთავარი საახალწლო ნაძვისხე დღეს საღამოს აინთება. 20 საათიდან მოედანზე ზღაპრული მატარებლით დროში მოგზაურობა მოეწყობა. საახალწლო ექსპრესი ასეთი სახელწოდება აქვს მიუზიკლს, რომელიც საქართველოს დედაქალაქის მთავარი ნაძვის ხის ანთებამდე იქნება წარმოდგენილი. პირველი რესპუბლიკის მოედანი ჯადოსნურ ქალაქად გადაიქცევა. კულტურული ღონისძიებების გარდა საახალწლო ქალაქი დატვირთული იქნება მრავალფეროვანი გასართობი და შემეცნებითი წარმოდგენებით. ბავშვების განწყობაზე ზღაპრის გმირები, თოვლის ბაბუა და მისი თანაშემწეები მთელი დღის განმავლობაში იზრუნებენ. წარმოდგენილი იქნება პროექტები დააგემოვნე თბილისის ქუჩებში და თბილისური ბაზარი. დღეს საღამოს 8 საათზე იქნება ნაძვის ხის ანთების ღონისძიება, სადაც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა
იქნება ბევრი ბავშვი, ბავშვებისთვის იქნება სპეციალური საკმაოდ საინტერესო წარმოდგენები დათმული, საკმაოდ საინტერესო კონცერტი იქნება და ყველას გელოდებით. განსხვავებული კონცეფცია წელს სპეციალურად დაიდგა ძალიან მასშტაბური წარმოდგენა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის გარკვეულწილად მიუზიკლი, ნიკუშაშვილიძემ და მიშა მდინარაძემ შექმნეს და ვარსკვლავური შემადგენლობა იდგება სცენაზე. ანთებისთვის სპეციალურად შეიქმნა ეს ჩვენი მიუზიკლი, მიშა მდინარაძემ დაწერა მუსიკა, ზოგ შემთხვევაში გამოიყენა ცნობილი ნაწარმოებები. იმიტომ აქ პრინციპში არის კრებული სხვადასხვა ძალიან ცნობილი და საყვარელი ზღაპრების. Tadroa გავიგოთ რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი ამას მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვერთა. ნიკა, მოგესალმებით და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა დღეს ჯანდაცვის სამინისტროს რეფორმაა, რომელიც მედიკამენტების ფასების რეგულირებას ითვალისწინებს. გავიგებთ კონკრეტულად რას გეგმავს ჯანდაცვის მინისტრი და როგორ ხვდებიან ცვლილებებს სპეციალისტები. ასევე დღეს ვისაუბრებთ თანაინვესტირების ფონდის მიერ განხორციელებულ პროექტებსა და ინვესტიციებზე და გავიგებთ როგორ ასრულებს 2019 წელს თანაინვესტირების ფონდი. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გელოდებათ, ასე რომ დარჩით საქართველოს პირველ არხზე და უყურეთ ბიზნეს პარტნიორს. მადლობა, ველოდებით ბიზნეს პარტნიორს. მომავალი 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია ყველა სიახლეს უცლად და 7 ენაზე გაიცანით ერთი TVG-ზე. მადლობთ რომ გვიყურებთ. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე.